საქართველოს საზღვრის სახმელეთო და საზღვაო აკვატორიასთან რუსეთის საჰაერო და საზღვაო ძალებმა სამხედრო წვრთნებისთვის მზადება დაიწყეს. ამჟამად ყირიმში სიმფეროპოლთან ახლოს რუსი სამხედრო მფრინავები აქტიურ მოსამზადებელ წვრთნებს გადიან. ოქტომბერში რუსეთის გენშტაბს საქართველოს საზღვრის მთელ პერიმეტრზე სამხედრო წვრთნები გაუგზავნეს 2012-ის ჩატარება აქვს დაგეგმილი. წვრთნებში 5 საბრძოლო ხომალდი საზღვაო ბრიგადა და საჰაერო ესკადრილია ჩაერთვება. ქართველი ექსპერტების განცხადებით წვრთნები უშუალოდ საქართველოს წინააღმდეგ არის მიმართული. Rad că unda, este aici Sakartvelos Sinanek, Mamartuli, da, Sakartvelos, Sakartvelos de politicuri de țolez, Gamiz Nuli, Stavleba. Rad că eheba, Motsulobas, Rad că unda, Tavistava, este tuli elementia, Sazgo, Desanti, Rogur Cesi, da, Rusetistuis, iar istoval sa zicitat, Sarzovom sa devistoval sa zicitat, Mișelovan, iar da, ihvetos este element.